ძალიან მოხარული ვარ რომ მოხვდი დინამო თბილისში საქართველოს საუკეთესო კლუბში. ჩვენი თანამშრომლობა ჯერჯერობით სამთვეზეა გასული, თუმცა იმედია კიდევ გაგრძელდება და გთხოვს მოვირგებ დინამოს მაისურს. არა მგონია ხო რაღაც ადაპტაცია დამჭირდეს, იმიტომ რომ თითქმის ნახევარ გუნდს ვიცნობ, ნაკრებშიც ერთად გვითამაშია, ისედაც ვიცნობს და დინამოს მიზანი ყოველთვის ჩემპიონობა უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ხა მაგაზე ორი აზრი არსებობს. სეზონის მთავრდება დეკემბერში და მე ვნახოთ რა. მე დაიწყება ალბათ UEFA-ს ლიგის თამაშები და მიზანიც სათანადო იქნება.